მოგესალმებით ყველას, მე ვარ ანოშიბიძე და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს ერთ-ერთ მინითამაშს, რომელსაც ჰქვია Bedwars. იმედია რომ მოგეწონებათ ეს ვიდეო და თუ მოგეწონებათ აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ZeusCraft-ის არაოფიციალურ სერვერზე, რომლის IP მისამართი იქნება ვიდეოს აღწერაში. ახლა კი დავიწყოთ თამაში. პირველ რიგში გვინდა ბრონზები. რათა ვიყიდოთ ბლოკები. ჩვენ ვართ წითელი გუნდის წარმომადგენლები და ორნი ვართ მხოლოდ და მხოლოდ. აი ეს ერთ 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 ოპა, წავიდეთ. აჰა, ესე იგი, ვიყიდოთ ესე და ბლოკები. და წავიდეთ ცენტრზე. ესე რკინებზე გადმოვედი და აი, ნაღმას ჩავარდი. იმედი მაქვს, რომ არავინ გადამასწარებს და პირველები ვიქნებით და ასეც არის. ეს ორი ოქრო, ეს ოთხი და ესეც რვა. ახლა დავილოდოთ კიდევ ერთი. აი ცხრა, კიდევ დასპაუნდა. ავიღოთ მალე-მალე სანამ გადმოვიდა ვინმე. დროზე, დროზე, დროზე. ჰა, გადი იქით, აშკულა. აბა ჰეი, კარგად. კარგად. ნახვამდის, ნახვამდის, ნახვამდის. კარგად. ეს წითელი ჩემიანია და გავიქეცით ბაზაზე. ექვსი. აი, ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. აი, ჩავარდა ეს მოთამაშე თავისით. რა ნუბია. და ეს ეგ არ გადმოუშვა, ეგ არ გადმოუშვა მეგობარო, ყოჩაღ. ახლა ჩვენ გვინდა ბრონზები და საჭმელი მინდა. ეხა აქ ეს ლოგინს დავ. ჩემ ჯანდაბა. მეთქი ჩემი ლოგინი დაიმტვრა. ეს. საჭმელიც გვინდა, ეხა ვიყიდოთ საუკეთესო მახვილი, საუკეთესო პერანგი ეს და შვიდიანი ბოუ. და ჯანდაბა შეუნავოთ. აქ ერთი დარბის PvP არ მუშაობს, ხო? აი მან რას გააკეთე, ხა ერთი მითხრა. აქედან არ შევიდე შეოხერო შენ. ეს ერთი, ეს ორზე და ეს ის არის საერთოდ მაღლავ. არ მომდის. არა უშავს ვიყიდი ძალის ხსნარს ეს და ეს. გვინდა საჭმელი და ბლოკები. როგორ დავიმტვრე იმ უნამუსო ლოგინი? ეს. და ეს ასე, ეხლა მე მინდა ეს, რა ქვია იმას, წერაქვი. ე, გადავარდი. არა? სად მიდიხარ? აა, ჯანდაბა, ვერ გავარდი. მესი. მოკვდი. მოხვდი. ნუ ჯანდაბას არა უშავს. ხა ვიყიდოთ წერაქვი. რომელიც ეს ღირს სამი. ეს ეს. აა, ჩემი. ეს. ჰეი, დამტვრეულია ჩვენი ლოგინი. ვაიმე. ტყუილად ეძებ. მოიცა. იეს, დაუმტვრიეს მწვანეებსაც ლოგინი. ბლოკს ვამტვრევ და ჩნდება, ნახეთ. აი. ეხა ჩვენ გვინდა რომ გავანადგუროთ ყვითლებმა და დავუმტვრეთ ლოგინი. აღარ ჩავარდეთ. და ყვითლების ბაზა საით არის? ჰეი, ჰეი, აი ეს ერთი მწვანე, ერთი მწვანე. ჩავარდეთ და მოვიშოვეთ ერთი მწვანე. ცენტრს ვაკონტროლებთ ჩვენ. რომლის აი ყვითლის ბაზა. აი ოხერო. შეოხერო. ახლა დავლიოთ. ვეჭამოთ golden apple, დავლიოთ ძალის ხსნარი და წავედით. აი, არ მოიხედა, არ. აი, რა გინდა აბა, რა გინდა აბა? მოდი, მოდი. არა, ვერ მომკლავ, ვერ მომკლავ. ო, ეგრე გაიქაცი, გაიქაცი. აი. ო, როგორც ყვითლების ბლოკი და შეოხერო. მოდი. არა, არა, არ ჩავამბ. სად ხარ? და ჩავარდა? არა, ეს მოთამაშე არის აქ. აი. აი ისიც. აი იქ არის, წყალში იმალება ეს მოთამაშე, აი. ვერ ჩავიდე, ბლოკები მაქვს და ამოვალ. მოკვდა. ძალიან კარგი. ეს ასე. ეხლა უნდა გავანადგუროთ ერთად და ერთადერთი მწვანე ვღალათ არჩენილი, რაც ძალიან კარგია. აი ისიც. და თან არაფერი არ აცვია საერთოდ. აი, გამარჯობა. და გავიმარჯვეთ მეგობრებო. გამოვიდა 5 წუთიანი რაუნდი, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ ეს ვიდეო და ვისაც მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის.